მოგესალმებით. ფეისბუქურმა განგებამ ასეინება, რომ გიგა ბოკერიას თანამეცხედრე თამარ ჩერგოლეიშვილი ჩვენი ფეისბუქ რევიუს მუდმივი სტუმარია. ეს იმიტომ ხდება, რომ უბრალოდ შეუძლებელია მის სტატუსებს გვერდი აუარო. აი გუშინაც, გივით არგამაძეს დაბადების დღე ჰქონდა. როგორც ხდება ხოლმე, ყველა ულოცავდა მას ამ თარიღს. ზოგი რას უსურვებდა, ზოგი რას. მოკლედ, ჩვეულებრივი ფეისბუქური დაბადების დღე მიმდინარეობდა და ყოველივე ასევე უღიმღამოდ დამთავრდებოდა, რომ არა თამარ ჩერგოლეიშვილის რბილად, რომ ვთქვათ, არაორდინალური მილოცვა. თამარამ გივის პუტინის ვიდეო დაულინგა. გივი გილოცავ. საზიზღრებს, რომ ეზიზღები ჯერ მარტო მაგიტომ მიყვარხარ. მერე იმიტომ, რომ მართლა მიყვარხარ. აფეთქებული, მაგრამ ვერაფეთქებული რომ გნახე, მაშინ მივხვდი განსაკუთრებით მძაფრად. ამ მილოცვის შემდეგ ფეისბუქ მომხმარებელმა გუჯა მარდინიმ კითხვა დასვა. გივი სულს როდის ამოგხვდი? მიუხედავად იმისა, რომ შეკითხვა მხოლოდ გივის ეხებოდა, მოხალისე ჩერგოლეიშვილმა თავად გასცა პასუხი. ვისაც დაჰპირდა, ამოხადა, მკვდარია ბადრი პატარკაციშვილი. აქ ცოტახანი ღრმა დამოვისუნთქოთ და გავიაზროთ, რას ამბობს ჩერგოლეიშვილი. მხოლოდ სამი ვარიანტია. პირველი, ის აღიარებს, რომ პატარკაციშვილის გარდაცვალებაში გივის და კომპანიის ხელი ურევია. მეორე, მეტაფორულად გვეუბნება, რომ ორი იდეის, რუსული ოლიგარქიული და ნაცმოს ლიბერალური იდეის ჭიდილში პირველი დამარცხდა და მესამე უბრალოდ უხერხულად ხუმრობს. შემდეგმა დისკუსიამ ნათელი მოჰფინა, თუ რაშია საქმე. განსაკუთრებით ერთი კომენტარის შემდეგ, რომელიც საქართველოს უშიშროების ექსმინისტრს ვალერიან ხაბურძანიას ეკუთვნის. გონი ფეისბუქზე გაუპატიურების და ძალადობის გამოხატვის სამართლებრივ შეფასებაზე წავი გამათეთ. და ეს რა, თარგამაძის მიერ მკვლელობის თქვენგან აღიარებაა, თუ ამ ბრალდებაზე ჩერგოლეიშვილმა ასხლეტვითი პასუხი გასცა? აუფ, ხო, ეგაა, სული ეჭირა ხელში დარბოდა რუსთაველზე. თუმცა ხალხს არც ეს მოეწონა და იქვე ასეთი კომენტარიც გაჩნდა. ნეტავ, მარტო მედამე კარგა წარმოდგენა თქვენზე ამ კომენტარით, თუ ბევრს კიდევ. აგერ ბერულავა კი აკვათ კუნტრუშით, მაგრამ სხვა, რაციონალური ხალხი ვიგულისხმე. მკვდარი მკვდარია, ბით, ბადრი, ორბენდუ და ასეთი რიხით და ნიშნის ნოგებით არერთობიან ხოლმე ადამიანების გარდაცვალებების მიზეზებზე. ჩვენ ჩვენის მხრივ შეგახსენებთ, რომ 2007 წელს რამდენჯერმე დაარბიეს მშვიდობიანი დემონსტრაციები. ასევე დაარბიეს ტელეკომპანია იმედი. მაშინ სააკაშვილის სპეცრაზმი და გაურკვეველი წარმომავლობის ეგრეთ წოდებული ძალოვნები ქუჩაში მარშირებდნენ შეძახილებით. ალბათ, თამარა ჩერგოლეიშვილის აზრით, ესეც ბადრის სული სამოხტის გივი თარგამაძისეულ გეგმაში შედიოდა. აქვე შეგახსენებთ, რომ თამარ ჩერგოლეიშვილი გუშინდელი ანტიფაშისტური მარშის ერთ-ერთი ინიციატორი იყო. მე კი ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.